짜이가? 1, 2, 3, 4. Change game. მეგობრებო, მე მინდა ახლა დღეს გითხრათ რა თამაშია დაგეგმილი და რომელ მატრიცაში გვაქცევენ და რომელი მატრიცის შეცვლა პრინციპში შესაძლებელია. თქვენს მიერ, ჩვენს მიერ, ყველას მიერ. აბსოლუტურად მატრიცის ერთი ნაწილია და მე ამ ნაწილს მოგიყვებით დაახლოებით ჯერ ახლა რატო არაფერს არ შვებიან და რატო არაფერ არ მოქმედებენ დიდი ძალები გეტყვით რატომაც. ესე იგი იმისათვის რომ მსხვერპლ შეწირვა მოხდეს, ამისათვის აუცილებელი არის 30,000 ადამიანის ერთ ადგილზე მოგროვება. 30,000 ადამიანი თუ მოგროვდება ეს იმ მატრიცის გეგმის მიხედვით, რომელ მატრიცაშიც უნდათ რომ მოგვაქციონ. ამ შემთხვევაში მათი გეგმა შესრულებულია და ჯანო გამომართვი. აუ, რო არ მომირევია ერთი წუთი კოსმოვიდან. ამ შემთხვევაში მეგობრებო, მატრიცაში მოგვაქცევენ, თუკი 30,000 ადამიანს გამოიყვანენ და აქეთ არის მიმართული მთელი ამათი მობილიზება, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი მობილიზდეს გამოსვლისთვის. ვიღაცა ქაბეტონი წერს, რომ იქ მიდითო და იქ უთხარით ადამიანებს, რომ საპატრიარქოს კარზე გადაინაცვლონო. მაგრამ მეგობრებო, მე მინდა გითხრათ, რომ მე იქაც რომ მივიდე, როცა ცხვარი ცხვარია, იმას მხოლოდ ერთი რაღაცა აქვს, მატრიცა და შო. მატრიცის ერთ ნაწილშია მოთავსებული, ის ვერ აზროვნებს. აბსოლუტურად მისი თამაშის გეიმ მარიონეტია რა. თამაშის მარიონეტია და აი ამ თამაშის ნიადაგზე მე რომ მივიდე მასთან, ანუ მატრიციდან გარეთ გასული ადამიანი, შეიძლება თავში ჩამარტყას და მითხრეს შებოზოო და მოღალატეო. გესმით? ერთი წუთი იოანე ფეხიშველი ნუნდა დიხარ, ჩაიცვი. იოანე. ხო და ამიტომ მე გეტყვით თქვენ, ვინც გაიგებს, გაიგებს, ეს იმისთვისაა, რომ მატრიცა შეიცვალოს და თქვენ შეგიძლიათ შეცვალოთ ეს მატრიცა. ნებისმიერ თქვენგანს, ახლა ვინც ხართ მობილიზებული და ვისაც რამის შეცვლა გსურთ რა, საერთოდ მე საერთოდ არ მჯერა რომ თქვენ რამის შეცვლა გსურთ, ვინც გასული ხართ ახლა მანდ აქციაზე თუ მიტინგზე თუ რაზე, რა ვიცი რა ეწოდება ამას, შიზოფრენიაზე. ეს არის ერთგვარი კარგად აგინ ხო მეგობარი წერს, რომ ხო რას წერს მეგობარი? 41 ნომერი არ არის 41 ნომრის დაგეგმილიო, იმიტომ რომ როგორც კი რაღაცის განცხადება გამოცხადა, ეგრევე 100,000 ადამიანი გავიდა გარეთო. 100,000 თუ 1000 ადამიანი, თუ არ ვიცი რამდენი დაწერა ყოველ შემთხვევაში. სწორედაც ეს არის მატრიცა, რომელიც პირდაპირ გაფიქრებინებს, რომ ეს არ არის დაგეგმილი, არ არის სინამდვილეში ისეთი მაგარი დაგეგმილია, რომ შენ აზრზე ვერ მოხვალ და გონია, რომ აი, რამდენი ხალხი გამოცვივდა უცბად. ამდენი ხალხი არ გამოცვენილა იმ უსამართლობის წინააღმდეგ, როცა ზვიად გამსახურდია მოკლეს. ამდენი ხალხი არ გამოცვენილა იმის წინააღმდეგ, როცა უსამართლო ხალხი დაიჭირეს. ამდენი ხალხი არ გამოცვენილა იმის წინააღმდეგ, როცა ქვეყანაში მართლა უსამართლოდ მოექცნენ, თუნდაც ჩემ თავსაც რა, მე ჩავთვლი ჩემ თავს, იმიტომ რომ მე ჩემს თავს როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე და სრულფასოვან მოქალაქეთ ვაღიარებ და თუ თქვენ ჩემი გასაჭირი არ მიგავთ გულთან, მაშინ თქვენი აქციები და თქვენი გულისტკივილი მე საერთოდ ფეხზე მკიდია რა, თუ თქვენ მე ფეხზე მიკიდებთ. აქედან გამომდინარე, როცა მე უყვიროდი, არავინ არ გამოსულა და არ გამოცვენილა საკუთარი ოჯახის წევრიც კი. უსამართლობა ხდებოდა, ყველა მიცოდა, მაგრამ არავის არ შეუწუხებია თავი. ამიტომ მეგობრებო, მე მინდა გითხრათ რა, კარგად დაფიქრდით რა არის მატრიცის ნაწილი და რა არის ჭეშმარიტად მატრიციდან ამოვარდნილი იმ გეგმის ნაწილი, რომელიც გავაკეთე ზუსტად აღდგომა დღეს მე რა. ეხლა ვიღაცას ეგონება, რომ მარტო ჩემზე ვარ კონცენტრირებული, მაგრამ ეგრია ხალხო,
ზუსტად აღდგომა დღეს პატრიარქს ნათრული დაადგა და ფეხზე დაიკიდა ეს ამბავი 700000 ადამიანმა ნახა და 700000 ადამიანმა ფეხზე დაიკიდა ესე და რომ არ ენახა 700000 ადამიანს ხო მე ვიფიქრებდი რომ ვერ მიწვდა ხალხს ყურანდე 700000 ადამიანმა 4 დღეში ეს ამბავი მიიღო დაინახა კიდევაც და მოისმინა კიდევაც და ერთი ადამიანი არ გამოეხმაურა ამაზე. ეხლა შენ გინდა მითხრა რომ ვიღაცის განცხადებაზე 100000 ადამიანი გამოვიდა უცბად? ჩააფურთხონ. ეს არის მატრიცის ერთი ნაწილი და მე გეტყვი ზუსტად 30000 ადამიანის შეწირვა საჭირო. 30000 ადამიანის შეწირვა რომ მოხდება, მე დაიწყებენ ბავშვების მოპარვას. აი ბავშვების მოპარვაც რომ მოხდება მე და რომ ვერავინ ვერ დაიცავს და ანტაპუნტით ვითომ ეკლესიაში რა შეაფარებენ ამ ბავშვებს. აი იქ უკვე მოხდება ამ ბავშვების სხვანაირი სისხლის ღვა და მე დედას მოგიტყდავენ, გესმით? ხო და ამიტომ თუ ჩემი პირიდან არ გინდათ რომ ცოდი სიტყვები გაიგოთ. Game changer გახდი. შეცვალე თამაში რა. თუ თამაშს ვერ შეცვლი, მაშინ შენ იგივე მარიონეტი ხარ, რასაც ზუსტად გიგეგმავენ რომ იფიქრო. ეს არის ვითომ სულის კვეთებიდან წამოსული ის ამბავი, რაც დღეს ხდება რუსთაველზე. და ვიღაცა ფსიქოლოგებიც ამას რომ ვერ ხვდებიან. ოი, ეს ადამიანი მოქცეული, რომელ თამაში ვართ მოქცეული. ზუსტად იგივე ხდებოდა 800 წლის წინ. ზუსტად იგივე ხდებოდა 800 წლის წინ. 30000 ადამიანი შეწირეს ამ თამაშს და 30000-ვე ადამიანს ეგონა რომ ისინი იყვნენ სამშობლოს გმირები. სამშობლოს გმირები კი არა, ბანძი, დებილი გეიმის თამაშის ნაწილები იყვნენ, რომლებიც პირდაპირ შეეწინენ კურდღლებივით თამაშს. დატოვე თამაში, გამოდი თამაშიდან, დატოვე მატრიცა. და შენ თუ გქონია რომ ეხლა შენ გმირი ხარ, რომ რუსთაველზე გახარ. აი ესეთი გმირი ხარ შენ. ეგეთი გმირი ხარ. ცხვარი ხარ.